Samet ja tasleri ematba ministadionis etelmoçobas. No sakleoba moitova ro. Makalo musafani ver gaketeba, magra mindori iqoso. Da damas vaprotestebdi tsinatsels sakleobos khonaro iqo, bato mokhazba musashenishna ro. Მოსახლეობა უკმაყოფილებას განაცხადა. სამწუხაროდ ისევ ერის მემართულება ყოფილა, ის თვითონ დაცხენა. იყო ჟურნალისტების არავის აღმოჩენა, პირდაპირ საჯაროა ჩემი განცხადება და ყველამ დაიგუზა. ის ყავს ქალაქში წარმატებული სპორტსმენები და სადაც 5 თვის უკანდელმა შედეგმა მე არავის შეგვეწყვეტა როგორია პირიქითაც. მივესალმები ყველა წარმატებულ სპორტსმენს, არა ოლიმპიური სახეობის სპორტსმენები რატომაც იჩრდილება და 5 თვის უკანდელი მოტანილი შედეგით დღესდღეობითაც არავის სპორტის სამსახურს მოტანილი წარმოქმნილი მედიაში ან სპორტის სამსახური თუ ვერ წუხდება და ვერ მოდის მერიამდე და ძალიან შორი გზაა გასავლელი რატოზის და რასაკეთებს საერთოდ მერი რატო არ ინტერესდება არაერთხელ მიმართვიდან ამ შემთხვევაში ჩვენსგან